დაეცა ბაზარი, ბიტკოინი ჩამოცდა 80,000 და შესაბამისად მოიმატა ჩემთან, ნუ, შეტყობინებებმა. შეკითხვები არის ფაქტიურად ერთი და იგივე, რა ხდება და ასე შემდეგ. არაფერი არ ხდება, ეს არის ჩვეულებრივი რიგითი კორექცია, რაც ახასიათებს ბაზარს. მე დავდე გრაფიკები ერთ-ერთ გვერდზე, შეგიძლიათ იქ შეხვიდეთ, დაათვალიეროთ, ასევე დავდე Telegram არხზე, შესაბამისი ახსნები, სხვადასხვა ინფორმაციები წაიკითხეთ, დამშვიდდით, არაფერი ისეთი არ ხდება, რაც არ უნდა ხდებოდეს. ანუ ყველაფერი რიგშია, როდესაც დაბლა ჩამოდის ფასი, ეს არის თქვენთვის შესაძლებლობა იყიდოთ დაბალ ფასზე და შემდეგ გაყიდოთ. ძალიან მარტივია. შეისწავლოთ გრაფიკა უკვე ბევრჯერ ვთქვი და ეს და ერთი თხოვნა მექნება, ზარებით ვერ ვასწავლი, ანუ როდესაც ტელეფონით მირეკავთ სხვა ადამიანებს, ვეღარ ვაწვდი შესაბამისად შეტყობინებას, სიგნალს და ასე შემდეგ. ამიტომ ზარებს კი გიპასუხებთ, მაგრამ ზარებით ვერ განვიხილავ ამ ხელა თემას. პატარა მოკლე შეტყობინებებს გამოგიგზავნით. იქნება ხმოვანი შეტყობინება, თქვენც ხმოვანი გამომიგზავნით, ან წერილობით როგორც გაწყობთ. ხოლო ზარებზე აღარ ვუპასუხებ, იმიტომ რომ ძალიან დიდი დრო მიაქვს და ბევრ შემთხვევაში ვცდები. უფრო სწორად სხვა ადამიანს ვეღარ ვაწვდი დროულად ინფორმაციას. სწავლის შესახებაც კიდევ მკითხეს ფასები რამოდენიმეჯერ და მიწერია ეს და შეგიძლიათ ნახოთ. თუ არა და პირადში მაინც მომწერეთ, რომ პირადში გიპასუხოთ, იმიტომ რომ არის ასეთი გვერდი, ბაგრატი Capital ესეთი არის ჩემი გვერდია ისიც. იქ არის ჩამოთვლილი დეტალურად თუ რამდენი რა ღირს და ასე შემდეგ. გთხოვთ გაეცნოთ. თუ მაინდამაინც ვერ იპოვით, მაშინ მესენჯერში მომწერეთ და გიპასუხებთ მესენჯერით. მადლობა.